ორი მარტი 2012 წლის, სადაც წერია 8121 ლარი. იგივე ობიექტი 100000 ლარად ხო? და მე რამდენადაც ვიცი, აუდიტს აქ არაფერი შესწორება არ აქვს შეტანილი, აუდიტს აქვს მხოლოდ 8121 ლარი. 8000-იან ქონებას მე არ ვიცი, მე არ მგონია რომ ვინმე ბიზნესმენმა გადაიხადოს 700000 ლარი, ხო? მე დამაეჭვა იმან კიდე რომ ერთდაიგივე ბრძანება რომელიც მე მოიკვლიე საკრებულოს თავმჯდომარის ბრძანებები ერთში არის 8000 ლარი რომელიც გაზეთში არის გამოქვეყნებული გაზეთყვარელში შემდეგ სხვა იგივე ნომრის ბრძანებაში არის 12000 ლარი შემდეგ მაისში არის კიდე ახალი ბრძანება საკრებულოს თავმჯდომარის მოვალეობის შემსრულებლის სადაც ნაჩვენები არის უკვე 100000 ლარი და მაისის თვეში ჩატარდა აუქციონი და გაიყიდა 700000-ად. მაშინ როცა არც კონკურენტი არ ყავდა ამ პიროვნებას, მე რამდენადაც ვიცი და რა ვიცი, 8000-იან ქონებაში თუ ვინმე 700000 ხდის, ღმერთმა გაუმარჯოს, თუ ქველმოქმედება უნდა სხვა გზებით არსებობს ქველმოქმედებისა. ასე მე დამაეჭვა, რომ მაისში ბიუჯეტში შემოსული თანხა არ იყო განაწილებული და გაწერილი ბიუჯეტში. არჩევნების დამთავრების შემდეგ მოხდა ამ თანხის გამოჩენა. და მე მაშინ გავიგე სიმართლე, მანამდე არც ვიცოდი ამ თანხის არსებობისა. ბუნებრივია ეჭვი მექნებოდა. ობიექტი რომელიც საწყის ეტაპზე ღირს 8000, შემდგომ გახდება 12000 და 700000 გამოჩნდება უცებ მესამე ეტაპზე, როცა 100000 ღირდა. 100000 იყო აუქციონზე გამოცხადებული და იხდიან 700000, ბუნებრივია ეს აჩენს, იმიტომ რომ ფიქრობ რომ გარკვეულწილად არ არის გამორიცხული იმ დროისათვის იმ პიროვნება რომელმაც იყიდა, გარკვეულწილად ზეწოლების ქვეშ გააკეთეს და წინა საარჩევნო ჭირდებოდა ეს სახა. თავიდან არის გარდა ვიზუალურად როგორ ჩანს, ეს არის გარდა ფაქტიურად ამას არაფერი ღირებული არ აქვს. ეს არის საერთოდ ყურებით არის ნაშენი. როგორც აუდიტი, თქვენ იყავით შესაძლებლად, რომელი ციფრია თუ რიცხვია მართალი? რომელი რიცხვია და ჩემი შეფასებულია მართალი. იმიტომ რომ ფაქტიურად იქ არაფერი იქ არის, დანგრეული შენობა ნაგებობა, მაგას არაფერი ქონე ღირებულება არ გააჩნია. გარდა მიწის. ეს ფაქტიურად შეფასდა მიწა. და მისი ღირებულება არის? კი, დაახლოებით, ეს რაც შეოფასე 8000 ლარად, აი ესე რომ ეს ფაქტიური ღირებულება. 8000-ს 21. კი. აი, ეს 100000 ლარი საიდან გაჩნდა მაშინ? შეოფასე, შეიძლება სხვა შეოფასებია? არ ვიცი, ვერ გეტყვით, იმიტომ მეპირად არ შეოფასება და არ ვიცი, მე რა შეოფასე, მაგის დოკუმენტები არსებობს, ფოტოსურათებიც მაქვს კომპიუტერში, ნებისმიერ დროს შეიძლება ნახოთ. ბატონ დიმიტრი, მე გახლავართ ისე ის ბატონი ვალერი შეშეშვილი ახახელებს პროკურატურის თავარ მაღალჩინოსნებს, ეს არის დეკა პასილაია და ზაზა მალოძე. ზაზა ბოდიში მეორე გვარი და სახელი. ზაზა მალოძე. მალოძე. აჰა, დიდი მადლობა. შეგიძლიათ ესე გაუშვათ ვალერის განცხადების ხო, იმიტომ რომ ეს მის ინფორმაცია და ზე უკვე დეტალებში სიცხე სამართლის საქმეს რო აღვდგავთ, მე უკვე მოგცემთ ვიცალ ინტერვიუს. ბატონ ვალერი, გინდათ თქვათ რომ თქვენ ზეწოლით იყიდეთ? რა თქმა უნდა. და ვისი ზეწოლა იყო, თუ შეიძლება რომ მითხრათ? ჩემი ადვოკატი გაქცევთ კონკრეტულად პასუხი.